19 მარტოს ჩართული ოჯახის ექიმების რაოდენობა სადაზღვეო კომპანია Global Benefit Georgia 30-მდე გაზარდა, როგორც ნინა კობახიძემ განაცხადა. ეს გადაწყვეტილება ინფიცირების შემთხვევების ზრდის გამო მიიღეს. მისი განმარტებით ადაპტირებულია პროგრამა უზრუნველყოფა 112-დან და ამბულატორიული კვლევების საჭიროების განსაზღვრა ხდება. როგორია დატვირთულობა, რა რესურსი აქვს დამატებით სადაზღვეო სექტორს? ნინა კობახიძე, ჯეო ჰოსპიტლების ქსელის სადაზღვეო კომპანია Global Benefit Georgia სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე გვირდება პირდაპირ ეთერში. ნინა, საღამომშვიდობო. მადლობა თქვენი დროისთვის. საღამომშვიდობის. პირველ რიგში, რაღაც დაახლოებით თვე ნახევარი გავიდა უკვე, რაც კერძო სადაზღვო სექტორი ჩაერთო ამ პროცესში. როგორია, ასე თქვა, თქვენი ჩართულობა, კონტრიბუცია კონკრეტულად COVID-19-ის პრობლემის მართვაში, ანუ ბენეფიციც მაგალითზეც და კერძო სადაზღვო კომპანიები რამდენი ოჯახის ექიმით არიან ამ ეტაპზე შესულები პროგრამაში? კი ბატონო, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რგოლის რესურსის გამოყენება. სადაზღვეო კომპანიები, როგორც იცით, დაახლოებით 600,000 ადამიანს ემსახურებიან, რადგან ჯანმრთელობის დაზღვევა დღეს საქართველოში აქვს 600,000 ადამიანს დაახლოებით. ეს შუალედური რგოლი, რომელიც იქნა გამოყენებული, სადაზღვეო კომპანიებს მოგეხსენებათ, უშუალოდ თავად არ ყავთ ოჯახის ექიმები, არამედ ჩვენი დაზღვევებისთვის ამ პირველად ჯანდაცვის რგოლის სერვისების მიწოდებას ვახორციელებთ ჩვენი პარტნიორი ჯერ კლინიკებში, ესე ვთქვათ, გაფორმებული ოჯახის ექიმებით. სწორედ ეს რესურსი ჯერ კიდევ თებერვალში იქნა ჩვენი მხრიდან შეთავაზებული სახელმწიფოსთვის, თუმცა სულ რაღაც ერთი თვეა, რაც აქტიურად ჩაერთო. ეს ნიშნავს იმას, რომ კონსულტაციას და ბინაზე მართვას უშუალოდ ახორციელებენ ჩვენი ოჯახის ექიმები, კონკრეტულად ჩვენივე სადაზღვეო კომპანიის სადაზღვეო ბარათის მფლობელი ადამიანებისთვის. ჩვენ შემთხვევაში მე მინდა გითხრათ, რომ არა მხოლოდ 30, არამედ უშუალოდ 78 ოჯახის ექიმი ყავს საქართველოს რეგიონების მიხედვით და 24-საათიან რეჟიმში არამხოლოდ ოჯახის ექიმები, არამედ კვალიფიციური სამედიცინო განათლების მქონე კოლ-ცენტრები და პირადი მენეჯერებიც კი არიან უშუალოდ ჩართულები არამხოლოდ ბინაზე მარტო. მომართვიანობა როგორია? არამედ პირველად საკმაოდ მაღალია, ანუ დაახლოებით დღეში ჩვენი სადაზღვეო კომპანიის ჭრილში, სადაც ჩვენ 20,000 დაზღვევამდე ყავს ჯამში, 60-70 ადამიანი უშუალოდ COVID პაციენტი გვიდასტურდება, ხოლო არა სანამ თქვა დადასტურდება ესა თუ ის დიაგნოზი, მანამდე მომართვიანობა არის საკმაოდ გაზრდილი, თქვა მცირე პნევმონიაზე თუ თქვა მცირე გრიპის დაავადებაზეც კი, სანამ ჩვენ დავადგენთ, რომ ეს ნამდვილად COVID-ია თუ არა, უამრავი კითხვით რეკავენ ჩვენთა პაციენტები. ჩვენ თავთ როგორ ვთქვა ტესტირების ეტაპს, სანამ ვთქვა უშუალოდ ტესტირება ჩატარდება, შემდგომ სრულად COVID-ს ბინაზე და ჩვენი სადაზღვეო კომპანიის მაგალითზე გეტყვით, რომ მხოლოდ ძალიან მცირე მოცულობის დაზღვევებს დასჭირდა ვთქვა სტაციონარში განთავსება და რა თქმა უნდა სტაციონარში განთავსებამდე უშუალოდ არის ჩართული ჩვენი ოჯახი. აი გამართა თუ არა ეს გადამისამართების ასე ვთქვა პროგრამაც, რეჟიმიც, როცა ჩვენ ვიცით, რომ სანამ დამძიმდება პაციენტი, მას მართავს კერძო სადაზღვეო კომპანიის მიერ ჩართული ოჯახის ექიმი, შემდეგ უკვე გადადის მას 12-ში და ეს გადამისამართება ხდება. ანუ ეს გამართულია თუ არა ეს სისტემა ამ პერიოდში ერთ თვეში? იყო ხარვეზები, თავდაპირველად მხოლოდ 112 აკავშირებდა ჩვენთან დაზღვევებს, თუმცა მე ჩვენი მოთხოვნების მიხედვით და სწორი როგორც იყო, უშუალოდ ჩვენ კონცენტრზე პირდაპირაც რეკავენ ეს დაზღვევები და ჩვენი მხრიდან ხდება უკვე 112-ისთვის მიწოდება. იყო ხარვეზები, ყოველდღიურ რეჟიმშიც არის ხარვეზები, სიმართლე გითხრათ, ანუ არ არის რა თქმა უნდა ეს უყოფილად ამუშავებული ხან თქვა დაკავშირების და შეფერხების პრობლემა, თუმცა საოპერაციო სისტემა გამართა, საკოორდინაციო საბჭოსთან აქტიური მუშაობით ჩვენ შევძელით, რომ უკვე გუშინ და გუშინ წინ ყველა ის პატარა ხარვეზი, რომელიც ჰქონდა განკარგულებას ჩვენი მხრიდან იქნა ჩასწორებული და გაგზავნილი, თუმცა აქ დოკუმენტ ბრუნვას არ აქვს იმდენად კრიტიკულად მნიშვნელობა. თავარია, რომ ყველა სადაზღვეო კომპანიამ თავისი ოჯახის მექიმების მეშვეობით სრულფასოვნად შეასრულოს ნაკისრი ვალდებულება, რადგან სწორედ ამ ფილტრით არ მოხდეს შემდეგ გადავსება სტაციონარების და რაღაც რაც ეს ფილტრი მაინც, სადაც მხოლოდ 600,000 კაცს ემსახურებით, სამწუხაროა, რა თქმა უნდა, ეს ციფრი ბევრად მეტი რომ ყოფილიყო უკეთესი იქნებოდა, იმიტომ რომ ყველაზე კვალიფიციური გამართული წარმოდგენა რომ ექმნება პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, დღეს ჩვენ გვაქვს ეს ბაზები, ისტორია ადამიანის ჯანმრთელობის შესახებ ძალიან მნიშვნელოვანია მართვისას, დიაბეტიანია ეს ადამიანი, სხვა თამდები დაავადება აქვს თუ არა, ამიტომ შეიძლება ბჭყალებში ცოტა უფრო გუიადვილდება და უადვილდება ოჯახის ექიმებს. ამ პროცესში კერძო სადაზღვეო სექტორის ჩართულობა მნიშვნელოვანია გეთანხმებით თამაში და სასაუბროც ამ თემაზე, იმედია მოგვეცემა კიდევ საშუალება ამ თემაზე ვისაუბროთ. სამწუხაროდ ახლა მეტი დრო არ გვაქვს, რომ გავაგრძელოთ დისკუსია. მადლობა, ნინა კობახიძე იყო ჩვენი სტუმარი, ამშვიდობებით მას.